ძალიან საინტერესო თემაზე ვსაუბრობთ დღეს. ეს გახლავთ კვებითი აშლილობა, თუ რა არის კვებითი აშლილობა, რა შემთხვევაში ვითარდება, რას უნდა მივაქციოთ ყურადღება. სწორედ ამ თემებზე იმუშავა თამარ კობახიძემ, რომელიც ახლა გვიერთდება სტუდიაში. თამარ, დიდგამშვიდობა. დილამშვიდობისა მეგობრებო, მივესალმები ჩვენს ძვირფას მაყურებელს. 5 კილო რომ დაიკლო, კარგი იქნება. რა ლამაზი სახე გაქვს და სიგამხტრე როგორ მოგიხდება? მეტი არ ჭამო, უფრო გასუქდები. ეს არის ფრაზები, რომლები ჩვენს გარშემო ხშირად გვესმის და რომელსაც საკმაოდ რთული პროცესების გამოწვევაც კი შეუძლია. დღეს 21 საუკუნეში სამწუხაროდ სიმსუქნის გარშემო ისევ არსებობს სტიგმა. ადამიანები ერთმანეთის სხეულზე გამუდმებით ვსაუბრობთ და გამარჯვების შემდეგ პირველი რას ვამბობთ, როგორ გამხდარ ხარ, როგორ გასუქებულ ხარ, ან ყველაზე ცუდ შემთხვევაში პირდაპირ ვეკითხებით ადამიანს, გასუქდი ხომ? ეს ყველაფერი ადამიანის მეხსიერებაში ილექება და დროსთან ერთად არაჯანსა აკვიატებად ყალიბდება, რომელიც დიდი ალბათობით შეიძლება გადაიზარდოს კვებით აშლილობაში. დღეს მოგიყვებით, რა არის კვებითი აშლილობა და ზოგადად რატომ შეიძლება გახდეს ადამიანი საკვებზე დამოკიდებული. კვებითი აშლილობა რთულ ფსიქიკურ პრობლემას წარმოადგენს. ამ დროს ადამიანი იღებს დიდი რაოდენობით საკვებს, ან პირიქით ამცირებს ულფებს, ყველაზე რთულ შემთხვევაში იწყებს შიმშილს. კვებითი აშლილობა შეიძლება ჩამოყალიბდეს იმ დროს, როდესაც ადამიანს აქვს წლების მანძილზე საკუთარი წონის სხეულის ფორმების აკვიატება. ამერიკის ფსიქიატრთა ასოციაციის ინფორმაციით, მსოფლიოში ადამიანების 5%-ში ხვდებით ამ დიაგნოზს და მათი უმეტესობა არის 13-დან 17 წლის მოზარდები. თუმცა ზოგადად კვებით აშლილობას არ გააჩნია არც ასაკობრივი, არც გენდერული ჩარჩოები, შეიძლება ადამიანის ნებისმიერ ასაკში გამოვლინდეს. საკმაოდ ორი სხვადასხვა ფორმები არსებობს. ეს არის ანორექსია, ბულემია, ღამეკვების სინდრომი, ბევრს ვიცნობთ, თუმცა ბოლო ერთ-ერთი არის საკვებზე დამოკიდებულება, ანუ უკონტროლო კვებითი აშლილობა. ბოლო დროს ამაზე წერენ ახალგაზრდები, რა დროსაც ადამიანს ნამდვილად აწუხებს ჭარბი წონა, მუდმივად არის საკვებზე დამოკიდებული, განიცდის და არ აქვს მნიშვნელობა, ცუდხასიათზეა, უხარია. თავარი საშველი არის საკვები. გადავწყვიტეთ აი ამ კონკრეტულ აშლილობაზე მოგვემზადებინა რეპორტაჟი. გავიარეთ მთელი გზა, შევხვდით ფსიქოლოგს, ფსიქიატრს, ენდოკრინოლოგს და ჩავწერეთ ხატია ჩომახაშვილი 25 წლის ახალგაზრდა გოგონა, რომელიც შეიძლება თქვათ რომ ამ წუთებში ზებრძვის ამ რთულ დიაგნოზს. ერთად ვნახოთ რეპორტაჟი, რას ნიშნავს საკვებზე დამოკიდებულება. ეხლა ხანს ცოტა ხნის წინ დამეწყო კვებითი აშლილობის შემოტევა. ანუ სტრესის ფონზე მომინდა მეჭამა ძალიან ბევრი. ხატია ჩომახაშვილის ვიდეოებს სოციალურ ქსელში ხშირად შეხვდებით. გამომწერებს საკუთარ პრობლემასა და საკვებზე დამოკიდებულების შესახებ ღიად ესაუბრება. უკვე რამდენიმე თვეა ემოციურ კვებას ებრძვის. როგორც ნარკოტიკს ან წამალზე დამოკიდებულებას, ალკოჰოლზე დამოკიდებულებას შეუძლია მიიყვანოს ადამიანს ძალიან ცუდ შედეგამდე, აბსოლუტურად იგივენაირად შეიძლება კვებით მაშლობა მიიყვანოს ცუდ შედეგამდე. ხატიას წონის პრობლემა ბავშვობიდანვე აწუხებს. დროსთან ერთად საკვებზე დამოკიდებული გახდა. სიხარულის ან სტრესის ფონზე იწყებდა ჭამას მაშინ, როდესაც საერთოდ არ ჰქონდა შიმშილის გრძნობა. როგორც ხატია გვიყვება, ყველაფერი დაიწყო ბავშვობიდან, როდესაც მის წონაზე გარშემო მყოფებს ყოველთვის ცუდი რეაქცია ჰქონდათ. კლასელების თანატოლებისა და ოჯახის წევრების მხრიდან ბულინგი 25 წლის ასაკში ასე გამოვლინდა. ილექება მუდმივად, რომ გეძახიან, რომ აი ამას ვერ ჩაიძნო, აი ვიღაც ბიჭს არ მოეწონები, აი ხალხი რა სიტყვის ამსისქერო ხარ, რაღაცა იქ ვერ წახვალ, ესე ვერ იქნები როგორც გამხდარი და თან ეს იყო ძალიან პირდაპირ და აი საშინელი დაცინვა და აი ძალიან ბევრ ბავშვს ერთად დაუცინია ხოლმე, რომ აი ამსისქე ხარ და რაღაც. ბავშვს თუ რაღაცას არ შეჭამს, აძალებენ. ან შენ თუ ამას გააკეთებ, მე შოკოლადს გიყიდი და აი ეს რეალურად საბოლოო ჯამში რო გააცნობი, ერთ ეს ძალიან ცუდად ილექება და საჭმელი არ უნდა იყოს რაღაცნაირად ჯილდო ადამიანის, ესე არ არის რა. დღეს უკვე ემოციებს მართავს. სწორი კვების რეჟიმს იცავს და საკვებს იღებს მაშინ, როდესაც შიმშილის გრძნობა აქვს. აღმოვაჩინე, რომ არ ინსულინ რეზისტენტული, მაგრამ ეს არ არის დიაბეტი არც ერთი ტიპის და აღმოვაჩინე ძალიან კარგ დროს. ეხლა აბსოლუტურად ამოღებული მაქვს კბილეული რაციონიდან. ვდილობ, რომ ჯანსაღად ვიკვება, გარეთ თუ გავდივარ, ძალიან რთულია ჩვენ ქვეყანაში, ზოგადად ჯანსაღი რაღაც წირო და ძირითადად ალბათ უფრო ხილი ხაჭვამს გავს პროდუქტებით. სოციალურ ქსელში ადამიანების უმეტესობა საკვებზე დამოკიდებულების პრობლემაზე ანონიმურად წერს. უჭირთ ამაზე ღიად საუბარი. სხეულის მიუღებლობისა და უკონტროლო კვებითი ქცევის მიღმა ხანგრძლივი კვებითი აშლილობა, რომელიც სათავეს ბავშვობიდანვე იღებს.
სასუდად ვარ ვჭამ, მიხარია ვჭამ, საკვებზე დამოკიდებული გავხდი. არ ვიცი რა მჭირს, როცა მეუბნებიან რომ მოვიმატე, უბრაზდები და საკვების მიღებას ვიწყებ. მგონია რომ საკვებით ვინუგეშებ თავს. ხალხო, ღამე ვდგები და ვიწყებ ყველაფრის ჭამას, რაც მხვდება მაცივარში. ეს ემოციური კვებაა, უკვე ხუთი თვეა ვიტანჯები. კვების ქცევითი დარღვევა, საკვებისადმი ქრონიკული არეჯანსაღი დამოკიდებულება. ამ დროს ადამიანებს აწუხებთ საჭმლის, სხეულის წონის ან სხეულის ფორმის აკვიატება. ემოციური კვება მარტივი ამოსაცნობია. ის როგორც წესი ადამიანებს უბიძგებს იმ ტიპის საკვების მიღებისკენ, რომელიც მაღალკალორიულია და მყისვიან აყრებს, რაც ხშირად იწვევს სიმსუქნეს. Пациенти გაუცნობიერებლად ამ დროს იღებს საკვებს დადებითი ემოციის გამოწვევის თვალსაზრისით. მე რაღაც მომენტში მე აცნობიერებს, რომ მიიღო იმაზე ჭარბი ვიდრე უნდა მიეღო. მე აქვს შიში და ეწყება მეორე ეპიზოდი შფოთვის, რომ რატო ჭამა, ამან შეიძლება გაასუქოს და ამაზე კიდე უფრო ნერვიულობს და მექანიკურად იწვევს გულისრევას და ღებინებას. Рамас პირველ რიგში შეიძლება გამოიწვიოს рефлюкси, ანუ კუჭის უკუპერისტალტიკა, რაც საკმაოდ საყურადღებო პრობლემა არის. ფსიქიატრების ინფორმაციით, საკვებზე დამოკიდებულება ყველაზე ხშირად იმ ადამიანებში ვლინდება, რომელთაც ბავშვობაში საწუხებდათ წონის პრობლემა. ამის გამო ხშირად გამხდარან ბულინგის მსხვერპლი. საზოგადოების ამ რეაქციას მოსდევდა გაორმაგებული საკვების მიღება და ამ ცუდ ემოციებს საკვებით ანეიტრალებდნენ. შეიძლება პიროვნებას წარსულში ქონდეს გადატანილი რაღაც ძალიან ძლიერი სტრესი, რომელიც ფიქრობთა დასრულდა ქმედების სახით, მაგრამ გასის დონეზე ახაც აწყოში შეიძლება მიმდინარეობდეს. ამას ადამიანი ერთგვარად თვალს ვერ უსწორებს, თითქოს არა მოაქვს ნობიერში, გადატანილი აქვს და რეალურად რადგან ეს პრობლემა მიმდინარეობს, თითქოს ფსიქიკას სურსო ეს ყველაფერი გადაჭრას და ამ ყველაფერს ცდილობს მოაგვაროს კვებითი გზით. კვების ქცევითი დარღვევა შესაძლოა თვეები ან წლებიც კი გაგრძელდეს. რაც უფრო გვიან ეტაპზე ჩაერთვებიან სპეციალისტების საქმეში, მით უფრო ხანგრძლივი და რთული იქნება მკურნალობის გზაც. როგორც ფსიქიატრები და ენდოკრინოლოგები ამბობენ, ემოციური კვების მართვა შესაძლებელია. თავარი ადამიანმა თავად აღიაროს და მიიღოს ეს მდგომარეობა. პრობლემების მოსაგვარებლად იმისთვის რომ გული გადაუშალო დედას, მეგობარს, ვიცხებ კვებას, როცა ჩემი ქმედებები მთლიანად შეცვლია და მხოლოდ და მხოლოდ საკვებზე ვარ ორიენტირებული და ფიქრობ რომ მხოლოდ და მხოლოდ საკვები მაპოვნინებს ნუგეში და ბედნიერებას, ეს უკვე ფსიქიატრის კომპეტენცია, რომ რაც შეიძლება სწორად მივახვედროთ პაციენტს და დავანახოთ საკუთარი მდგომარეობა, თუმცა ხა ვიტყვი რომ თუ მდგომარეობა მწვავე არ არის, შენ მედიკამენტოზურ თერაპიას არ ნიშნავს და ამ შემთხვევაში ვამისამართებს ფსიქოთერაპევტთან, რომელიც გუფური ან კოგნიტურ ბიჰევიორული თერაპია ის მეშობით ეხმარდა. კვებითი ქცევის მართვის მრავალი განსხვავებული გზა არსებობს, მათ შორის საკუთარ თავზე ხშირი მუშაობა, კვებით თერაპიაზე სიარული. თუმცა ამ პროცესში სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ფიზიკურ და მენტალურ ჯანმრთელობაზე ზრუნვა, რაც პაციენტს დაეხმარება ემოციურ კვებაზე თქვას უარი.